რას ნიშნავს იყო უსინათლო? ფაქტობრივად იმისათვის, რომ სრულფასოვნად იცხოვრო ამ სახელმწიფოში, ჭირდება, რომ ყოველი დღე დაგეგმო სტრატეგიულად, სწორად. Тут есть ძალიან რთულია, რადგან ყოველი ახალი ნაბიჯის გადადგმა დაკავშირებულია ძალიან დიდ გამოწვევასთან. Ჩვენ ზუსტად ისე, როგორც სხვა ადამიანებს, გვიხარიავთ, ცხოვრობთ, მუშაობთ, სწავლობთ და ამის წარმოების უფლება არავის არ აქვს, თვით სამყაროსაც კი. Ეს იდეა პირველად უნივერსიტეტში გაჩნდა, როდესაც კონფერენციას ერთ-ერთ უსინათლო პირთან ერთად ვესწრებოდით. შევამჩნიეთ, რამდენად რთული და ემოციურად დამღლელი იყო მისთვის ჩვენი მარტივი ყოველდღიურობა და დაუფიქრდით, როგორ შეგვეძლო მისთვის და ყველა უსინათლო პირისთვის ეს პრობლემა მოგვეგვარებინა. Შექმნით ჭკვიანი მოწყობილობა, რომელიც უსინათლო პირებს ეხმარება დამოუკიდებლად გადაადგილებაში და გარემოსთან ადაპტაციაში. Გრძელი გზა გავიარეთ, მოიპოვეთ ჩიტას გრანტი, რომელიც დაგვეხმარა მოწყობილობის პირველი პროტოტიპის შექმნასა და ტესტირებაში. Ამჟამად პროდუქტის განვითარებისთვის ვიყენებთ 3D ბეჭდვის ტექნოლოგიას და აღსანიშნავია, რომ დაზიანებულ ნაწილებს გადავამუშავებთ და ხელახლა ვიყენებთ წარმოებაში და ასევე თავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს გადაცვლის კონცეფციას. მოწყობილობა ვიდი არის ჭკვიანი დევაისი, რომელიც მაგდება ქუდზე. ის იყენებს უნიკალურ ხელოვნებით დედაქტ სენტილიოს, რომელიც აღიქვამს გარემოში არსებულ ობიექტებს და მომხმარებელს აწვდის მათ შესახებ ინფორმაციას ვიბრაციების გამოყენებით. მოწყობილობის კარკასი მთლიანად მზადდება პოლილაქტონის შავისგან, რომელიც არ შეიცავს არანაირ ცუდ მინარევებს და არის ბიოდეგრადირებადი მასალა და უმეტესად მეტწილად ეს ნივთიერება შედგება მხოლოდ სიმინდის ფქვილისგან. ჩვენი მოწყობილობის დახმარებით გვინდა სამყარო უფრო უკეთეს და თანასწორ ადგილად ვაქციოთ. ჯერა თქვა უნდა გზის ხოლმე დასაწყისში ვართ, თუმცა ვიმედოვნებთ მომავალში მივახცევთ იმ შედეგს, რომ ვიდე მოწყობილობა იქნება ყველასთვის უფრო ხელმისაწვდომი.